ასეთი სურათი ჭიათურის ქუჩებში, ბაღებსა თუ სკვერებში იშვიათი არ არის. პრობლემა წლები ადგას. მე ჩემი ქალაქის უაღრესად მოყვარული ვარ. მე ამაყება რომ ჭიათურაში ვცხოვრობ, იმიტომ რომ ძველი ტრადიციების მქონე ქალაქია. სისუფთავე იყო, სიკოხტავე იყო, პირუტს რა უნდა ქალაქში? ორი ცენტრალური, სამი ცენტრალური ქუჩა გვაქვს და იქ რო პირუტყვი ივლის, არ არის ლამაზი. არც ქალაქისთვის არის ლამაზი, არც ისე მომსვლელისთვის არის ლამაზი. ნუ თუ 20 წლის განმავლობაში ისეთი ხელმძღვანელობა არ მოვიდა ჩვენს ქალაქში, რომ პირუტყვის სიარული აკრძალოს. აბინძურებენ სკვერებს ძირითადად, ახლა ეთყობა მაგალითიც არის მაგისთან. ალბათ ქალაქში აკრძალული უნდა იყოს სხვილფეხა პირუტყვის სკოლა და ადგილი მაგის არის სოფელი. სხვილფეხა რქოსანი პირუტყვის ქალაქში გადაადგილების გამო მოსახლეობა უკმაყოფილებას გამოთქვავს. სხვა რა უნდა გითხრა, არ უნდა იყოს ქალაქში, რადიან ახლა და აჯოჭყიანებენ მთელი ქალაქს. ოდ ყოველდღე ვხედავ, მაგრამ არ უნდა იყოს პარკში პირუტყვის რა უნდა, ქალაქი არის, სოფელი ხო არ არის. და თავისავად ბინძურდება კიდევაც პარკი. ახლა ჩვენ სოფლელები ვართ, ნაკლებად ხდებით ქალაქში, კი ხდებით, მაგრამ არ არის მიზა შეწოვილი, რომ ქალაქში დადის, მაგრამ თუ უნდა ექცევოს დიდი ყურადღება მაგას. ქალაქის ქუჩებში მომრავლებული რქოსანი პირუტყვის პრობლემის მოგვარებაზე მსჯელობდნენ ჭიათურის მუნიციპალიტეტის გამგეობაში გამართულ შეხვედრაზე. მუნიციპალიტეტის გამგებელი საკითხის გადაჭრას ითხოვს. წერილობით მიმართეთ ამ ადამიანებს, რამე თუ არ შეიძლება ქალაქში, შეუძლებელი არის და არ არის ეს ლამაზი რომ ქალაქში დადიოდეთ. ამიტომ მე ვიდა გავაფრთხილე ეს ხალხი რომ ჩვენ რახან ამ წერილობით მაგ აფრთხილება არანაირ შედეგი არ გამოიღო. ეხლა სხვა ღონისძიებებს მიმართავ, შეიძლება ეს იყოს ჯარიმის გადახდაც მოუწიოთ და სხვა ღონისძიებები გავატაროთ. ჭიათურის მუნიციპალიტეტის გამგეობის სამშენებლო საქმიანობის რეგულირებისა და ზედამხედველობის განყოფილებაში განმარტავენ, რომ ადმინისტრაციული კოდექსის 152 მუხლის თანახმად თვითმმართველი ქალაქის ტერიტორიაზე წვრილფეხა და მსხვილფეხა პირუტყვის მეთვალყურეობის ქვეშ ან მეთვალყურეობის გარეშე ყოფნა გამოიწვევს პირუტყვის მესაკუთრის დაჯარიმებას 20 ლარის ოდენობით. ხოლო სკვერში, პარკში მსხვილფეხა პირუტყვის ყოფნით მესაკუთრე 50 ლარით ჯარიმდება. ადმინისტრაციული სამომძლავრების შესახებ ოქმის შედგენაზე უფლებამოსილი პირი, ესე იგი ჩვენი სამსახური, პირუტყვს გადაიყვანს სპეციალურ ადგილს. დანამუხლით გათვალისწინებულ გარემოების დადგომამდე განახორციელებს მის მოვლაპატრონობას. მესაკუთრეს პირუტყვი დაუბრუნდება მხოლოდ ჯარიმის, მისი სპეციალურზე გადაყვანის და მოვლაპატრონობის ხარჯების გადახდის დამადასტურებელი დოკუმენტის წარდგენის შემდეგ. ესე იგი, ჩვენ რომ დავადგინოთ ვინ არის მესაკუთრე, ამისათვის აუცილებელი არის აი კონდეს ის ადგილი, სადაც ქუჩაში დაკავებული პირუტყვს მოათავსებს. შემდეგ დანარჩენი ხარჯები რაც იქნება გამოწეული, ყველაფერი დაეკისრება მესაკუთრეს და თუ მესაკუთრე ამას არ გადაიხდის, გაიყიდება პირუტყვი და იმით დაიფარება ეს ხარჯები. ზედამხედველობის განყოფილების უფროსის განცხადებით, ქალაქის ქუჩებში დაკავებული მსხვილფეხა პირუტყვის მოსათავსებლად განკუთვნილი სპეციალური ადგილი უახლოეს მომავალში მოეწყობა.